გამარჯობათ. როგორ ბრძანდებით? აბა 4 საათზე 4 საათზე დავიწყებ ვიღოს. ჯერ დაბლა ვიქნები დაბაში. ეს ადამიანები რას აკეთებენ? დოკუმენტებს აწერენ ხელს. რა დოკუმენტებს? ამას მე ის ბიუროზე განსაზღვრა ჯავახი. თანამშრომლები არის. შეიძლება ბატონო ზარ გადავიდეთ. რა? ცალია შეხება. რას მოაწერეთ ხელი ბატონო ზარ? გაგიფორმეს ისევ? ჰა? ისევ გაგიფორმეს? თქვენ ბატონო გიორგი? რას ეხებოდა ეს ხელშეკრულება? რას ეხება უბრალოდ? იგივე ხელშეკრულება განახდა. კაი, მადლობა. ბატონო ელია, რატო გაუფორმეთ ისევ ხელშეკრულება? დაბლა იქნება ბიუროზე გაგცემთ პასუხს. ეხლა გითხარით. არა, ეხლა არ ვცემ. იქნებ კიდევ გადაიდოს ბიუროზე. ეს ნუ ვიშლით თუ შეიძლება ბიუროზე. მინდა რომ მოვასწროთ ძალიან ბევრი საქმეა ბატონო საბა და აუცილებლად გაგცემთ პასუხს. რაც შეეხება დანარჩენებს? ისიც ბიუროზე გაჟღერდება სულ ყველაფერი. იმ ქალბატონების დანარჩენებს. ბიუროზე გაჟღერდება ყველაფერი, კარგად იქნება. ეხლა მან რამდენი ხელშეკრულება გაქვს? არ არის. ბიუროზე გეტყვი. რამდენი საჭიროა? ლიმიტი დაიცავით ისევ თუ ისევ გადაჭარბება? ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი კანონის ფარგლებში.